ძალიან ქულარი. წვამი ჭარხალი არის. შევარია ხალხი და ფული არ აქვს და რა უნდა იყიდოს? ფული არ აქვს, ფული ხალხს. ახალი წელი მოდის, აბა რა ეხლა მიჩვენებ. შობა არ არის, ფული არ აქვს. ვინც ფულიანი ხალხია შედის სუპერმარკეტებში, აქ არ მოდის. ბაზარში არ დადის ხალხი. იქნება ბაზარი 29, 30 და 31 ნახევარი დღე. მაშინ უნდა აიყიდოს ცოტა რაღაც. ყურის ფული იქნება და რა. მილიონები აქ არ იშოვება. გუშინ 6 ლარი მქონდა, დღეს რაღაც ხურდები მაქვს რა. 3 4 და 60 თეთრი. აი ხურდა ქულები მიყრი, აი ჩემი ფულობა. რა უნდა გაყიდო? რო არავინ არ დადის, რა უნდა გაყიდო? <laughs> მით უმეტეს აი ეხლა ახალი წელი მოდის, ბედნიერი დღე მოდის და ეხლა მეორადები და დაძონძილი ტანსაცმელი ვის რათ უნდა, ყველა საჭმელზეა გადასული. დღიურად აი ეგრე მიგვაქვს ჩვენა პურის ფული. სხვა გამოსარჩენი წყარო არ არის. აი მეორადები მაქვს. აი თუ მოიკითხა მე შარვლები აქა მაქვს, ფეხსაცმელები აქა მაქვს, ქუდები აქა მაქვს. რაღაცა მომაბარებს ან რძე იქნება, ან რაღაცა მაწონი იქნება და ეგრე 20 თეთრი დამრჩება. ახალგაზრდა რო ვიყო, წავიდოდი საზღვარგარეთა და გამოუგზავნიდი ჩემ შვილებსა, ოჯახში შვილიშვილებსა საარსებო წყაროს, მაგრამ უკვე დავბერდი და არც უნდა ვიყვე ბაზარში, მაგრამ აბა. ცუდია მინდა იყვეს აქ. თითქმის არავინ არ იქნება. ძალიან უჭირს ხალხს, ძალიან. აი ვინც ყიდის პროდუქტს განსაკუთრებით. ძალიან შეწუხებულები არიან, რომ ხალხი არ მოდის ესე ისე და მიზეზი ამისი უფულობა. ჩვენ ქვეყანას ქრონიკული უფულობა სჭირს, ქრონიკული, სულ ყველას. ფული არავის არ აყოფნის. მე ვიძახი ჩვენნაირ ხალხს. და მაგიტო არის ყველაფერში უკვე უკან სვლა.